მისტერ გაბრიელ, თქვენ უკვე ტვინი შეჭამეთ, მეგობარო. რას აკეთებთო? მინდა რომ აი ეს დიდი მონეტა დავაწებო აი ამ ლიანდაგებზე, რო გაჭირდეს მატარებელი. აი. ეგ რაღაცა კარგს გავს და რატომ აფუჭებთ? რა მინდა რომ გაჭყლიტოს მატარებელმა კარგად გემრიელად ნახოთ რა მოხდება. მე ვფიქრობ გაგიჭირდებათ, იმიტომ რომ ქარია და ცოტა ისეთია რა, ხელს შეგიშლის ამ საქმის გაკეთებაში. კი. მაგრამ მაინც უსადოთ, არა უშავს. ცოტა ისეთი მომენტი უნდა დაიჭიროს, რომ ქარცო არ იყოს. ეს დავიჭიროთ. დავიჭიროთ არა, შენი საქმეა ეს. დავიჭირო მე. უნდა დაიჭირო. აუ თუ და არა, ვერ აანთებ შანსენცო არ არის, ძმა. რაღაც სხვა უნდა მოვიფიქროთ. რა? ოდნავ როგორც კი მიწყნარდება ქარი, მერე უნდა ცადო. არა, მე მგონი ეს ქარი არ დაგაცით. ხელი აბა დამეხმარე აფარე ეს. თუ შეგიძლია ცო. არ მიდი, აი ახლა გამოიყენე ეს შანსი. მიდი. აუ, არ ინთება. არ ინთება არა, შენ ანთება არის. ნუ რა ხან ქარი არ გვაცდის, მაშინ უბრალოდ დავდოთ. ხო რა. იქნება არ გადააგდოს. ნახოთ. კაი. მე გეტყვი ახლა შენ სადაც დადო. აი აქ დადე, აი აქ. კონკრეტულად მანდ, კი. აი ეს. და რატო? იმიტომ რომ აქეთა მხარე არ იცვითება. აქეთა მხარე იცვითება, აქეთა მხარე ჭყლიტავს. კაი. ხრენცო? კი. დავჯე დაველოდოთ? რავი, თუ ბევრი ხანი არ მოვა არა, მაგრამ დავждით. ვისაუბროთ ჭეშმარიტებაზე. კი. რაღაცა გადაწყვიტე და ჯერ. ერთ ცალი ხო გააქვს? კი. მაგრამ კიდე მინდა. კაი, შენს ექსკურსიაზე მოგვიყევი. ჩართულია შენი მიკროფონი? კი. რა ხდებოდა, სად იყავი? ექსკურსიაზე ვიყავი ორ ეკლესიაში. ჯამთელობა. სიხარული. მეტი სურვილი არა მაქვს, არ დააცემინო. ზო, იგივე. სანთლები დავანთე, პირჯვარი გადავიწერე. მეორე ეკლესიაში რო ვიყავი. რაში რო ვიყავი? მეორე ეკლესიაში რო ვიყავი, იგივე ვქენი. მე რო ჩამოვედით, მაღლა ავედით ძალიან, მაღლა მარშრუტკით ავედით მეორე ეკლესიაში რა და იქ პირჯვარი გადავიწერე იქაც ულოცე ცოტა და ჩამოვედი მერე ქვევით კიდე. რაიმე სუვენირი წამოიღე? რაიმე სუვენირი წამოიღე? შენ მგონი სმენასთან პრობლემა გაქვს, იცი? რა ხდება? რა მეგიყვანო იმე ოტორინოლარინგოლოგთან? აბა გაიმეორე ოტორინოლარინგოლოგი. ოტორინოლარინგოლოგი. როგორ? ოტორინოლარინგოლოგი. არა, თავიდან მოიცადე, ახლოს მოვალ. ოტორინოლარინგოლოგი. აბა თქვი. ოტორინოლარინგოლოგი. აუ! რა არის დონალდი არა კიდე ისა რა ქვია, მიკი მაუსი. ოტორინოლარინგოლოგი. ოტორინგოლარინგოლოგი. რინგო არა. არც პოლ მაკარტნი. ოტორინოლარინგოლოგი. ოტორინოლარინგონარი. ლარინგოლოგი. ლარინგოლოგი. არა, სტომატოლოგი, ხო არის სიტყვა, სტომატოლოგი, აი დაიმახსოვრე. ოტორინო, თქვი? ოტორინო ლარინგოლოგი. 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 ოტორინო ლარინგოლოგი. მე გამაინდუსტრიალიზაციონირებულების ნაირებისათვისაც. რა უნდა თქვა მაგას? მაგაზე არა, გამაინდუსტრიალიზაციონირებულების ნაირებისათვისაც თქვი აბა. და მატარებელი არ ჩანს, მანამ გაბრიელი მოიფიქრებს რამეს. ვერ დავაწებეთ. კი გვაქვს ჩვენი. ვერ დავაძებეთ კი არა, იმდენი ხანი ფიქრობ ვეღარ მოვიფიქრე რა უნდა ვთქვა საერთოდ. რაზე ლაპარაკობ საერთოდ ვერ მიხსენე. მოკლედ, ჩვენ თემა შეგვეცვალა, იმიტომ რომ იბისთვის. ყრუჩ უნახარ, ჩვეულებრივი ყრუჩ უნახარ, რო გელაპარაკები. კაი, თავიდან დავიწყოთ რა. კაი, დუბლი 2. დავიდა. ნეკრესში წმინდა მამების საძვალეები ნახე? კი. თავის ქალები ეგეთი რაღაცეები. არა, ქალები არ მინახია. ქალები არა, თავის ქალები. ჯვლები ანუ? ხო, თავის ხალა. კი, ეგენი ვნახე. ეგ წმინდა მამების, მანდ მოღვაწეთ მამების ნამოღვაწარია. იქ ზემოთ ისევ ავტობუსით დახვედი თუ სხვანაირი ისინი როა გადახსნილი ავტობუსები ის დაქოლათ. ზევით რა ვედი? ხო. მარშრუტკით ავედი. ნახე ნაცნობები? მაგრამ ფოტოები გადავიხე. მე როგორც იცი, გიცნეს ბავშვებმა. კი, ძალიან ბევრმა მიშ. გიშნო? გიჩნო. აჰა. კარგი, შემდეგი კითხვა. შემდეგი კითხვა რა? დავჯერეთ და გავაგრძელოთ მატარებისთვის ვლოდენი. კარგი. რამდენი ხანი უნდა იარო ახლა ეს? აუ, არ ვიცი, კაი ხანი. მანამ მატარებელი არ მოვა? შენი ბურთი სად არის? ქარ მოხვარწა იქ. იერდეს ე? აბა. შენს უკან. აა, აქ არის. ბიჭო, მაშინდელივით ხო არ მოვიქცეთ, ე? როგორ? წავიდეთ და მერე მოვიდეთ რა, რო გაივლის თორე. ეს რამდენი ხანი ვიჯერთ დაღამდა კაც. აუ, ხო რა, მართლა დავიღალე მე. დავიღალე მე ხო ეგრე ვქნათ რა. კაი, მოდი ზუსტად დაველოდოთ. 10 წუთი ღადავს. კარგი, 10 წუთი. კაი. დაჯი, ჰა. ეს 10 წუთი უცებ გავა. შენ რაღაცა მისია გქონდა სკოლაში მაშინ ექსკურსიაზე და შენი მისია შეასრულე? კი. ისე შეასრულე როგორც ჩაიფიქრე? არა. აბა სხვა მაგრამ შევასრულე კარგად. სხვა შეასრულებინე? ნუ მე გეგმა ავაწყე და შევასრულებინე. ანუ სხვამ შეასრულა შენი აწყობილი გეგმა? კი. მოინტერესიოს. ამ ზაფხულს რას გეგმავთ? აი ეს შემიხორცდეს ინდივიდუალურზე ვივლი, ვივარჯიშებ. აუ, აი კაია რომ გამახსენდა და ამ თემას შევეხეთ. მომისმინე. რა აბა? ჩვენი ხუმრობის გამო რო აგვიყოლეს და ჩვენც ცოტა უაზრო ხუმრობა გამოგვივიდა ისეთი რომ ვერ გავთვალეთ. არა? დამისვეს ასეთი კითხვები. რა აბა? გაბრიელი მართლა ხელს აჭრიან? გაბრიელი მართლა ვერ გააგრძელებს, ხელი სამუდამოდ ისე დარჩა რომ ვეღარ იხმარს და ესეთ სისულელეები. თანაც მინდა გითხრა. უბანში ჩვენს გარშემო ვიღაცას გავრცელებია ხმები რომ გაბრიელი всё ვეღარასდროს ვეღარ გააგრძელებსო და იცი რა მითხრეს? რა? რომ ეს შენმა მეგობრებმა გაავრცელეს. მართლა გეუბნები, მე სანდო ადამიანმა მითხრა, მე ვინ მაგალითად? ვინც მითხრა, ვინ გაავრცელა, ეგ არ ვიცი, მაგრამ მითხრესო გაბრიელის მეგობრებმაო გაავრცელესო რომ თითქოს გაბრიელიო იმასო თამაშს ვეღარასდროს ვეღარ შეძლებსო. ნუ მეკარეობას. შენ ვინმესთან ისაუბრე, რომ ისეთი აზრი გამოეტანათ, რომ აი შენი ნათქვამიდან რომ ისეთი აზრი გამოეტანათ, რომ შენ ვეღარ ითამაშებ? არა. აბა საიდან მეიტანეს ბიჭო? არ ვიცი, რაღაცებს იგონებენ. არ დაიჯეროთ, გავაგრძელებ. თვის ბოლოს მოვიხსნი ამას, ცოტა ხანი და გავაგრძელებ მეგობრებო. არაფერი ხელის მოჭრა, ეგეთი არაფერი. რა ხელის მოჭრა, კაცი ჯვარი გწირია. ხო, ეგეთი არაფერია. ძალიან საშიში. მანდ ტყუილი არის. კი, ტყუილია. გავაგებინოთ ხალხს, რომ ეს არის ტყუილი, მეგობრებო. დიახ. კარგი. ქარი აღარ არის. დავაწებებით. ქარი? ქარი წეღან აღარ იყო. მე მგონი სანთებელაშიც გაგვითავდა. დაწყე, სრობ. ცეცხლი გაგვითავდა, მე მგონი. აჰა, მედი აბა. არა, არ დაგაცდის ბიჭო. ოდნავ მაინც დაუბერა, ცეცხლი არ მოგცემს. ქარი არ მოგცემს ანთების საშუალებას. არა, შეეშვი ციყო ტყუილად. ვეთამაშებით იმას რა. არც მატარებელი რო არ ჩანს ბიჭო, არც მატარებელი რო ვერ დავიჭირეთ. მე მაქვს ნანახი ეგ პროცესი, როგორ უვლის. დაწები. აჰა, მაინც გამოიჭირე რა, მაგარი ხარ ბიჭო. კარგად დაწებდა? კი. რატო გაწიე? გვერდზე რატო გაწიე ბიჭო? მაინტერესებდა თუ რას ქვია, ესე რო გაწევდი, აბა არ იცოდი რომ ოზრებოდა? კაი, არა უშავს. აი მე ტიპმა აგლიჯა და აინტერესებდა რას იზავდა. რა გაცინებს? ამდენი იწვალე და შენი ნაწვალები არ გეცოდება? კიდევ ვიზავ, არა უშავს. ადვილია. აუ რა. მოაიცი რა. ზო გაანებე თავი, შანსი ქონდა და ვერ გამოიყენე, შეშ. ოპაც. არა. ვერა. შეშ, დავტოვებთ ესე და მერე გამოვივლი და ვნახავთ რას. კარგი. აი ბუთი წავედით. რა არის ამდენი ხანი ბიჭო რა, ამათ მაინც გქონდეთ როგორც თვითმფრინავების გრაფიკია, ისე რომ ნახო რომ იცოდე რა დროს მოხვიდე რა. აუ თითი მეტკირე დამეხმარცო რა. მე არ დაგეხმარები. გაკეთებული საქმე გაიფუჭე. რო შეშ, იდოს ესე უბრალოდ და მორჩა. არ შევშვები არა. ბოლომდე უნდა ვიბრძოლო.